საფრთხეები. იყო თუ არა საფრთხე საბჭოთა კავშირი, აი ისაც თქვენ ახლა ახსენეთ, სპეცსამსახურები, პარტნომენკლატურა, ჯარი, რომელიც ყველანაირად ეწინააღმდეგებოდა ეროვნული მოძრაობის მთავარი ამოცანის შესრულებას, ანუ საქართველოს გამოყოფას საბჭოთა კავშირში. კი, რა თქმა უნდა. იყო თუ არა ეს საფრთხე და არის თუ არა ეს საფრთხე ეხლაც? მე მგონია, რომ ის, ასე ვთქვათ, ხატი, როდესაც ჩვენ ხედავთ ტანკს, როდესაც ადამიანი ურტყავს ჯოხს, აბსოლუტურად უიმედო, ასე ვთქვათ, ბრძოლა ამ ტანკთან. ეს დღესაც უბრალოდ იმ სურათში, ამ სურათ ხატში ვცხოვრობ დღესაც. დღესაც ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია დაუპირისპიროთ გარდა აღშფოთებისა და ჯოხის რტყვის, თუ უკეთეს შემთხვევაში შეგვიძლია ჩახტილი უკანალები ვაჩვენოთ ოკუპანტს. იყო თუ არა ეს საფრთხე და აცნობიერებდით თუ არა თქვენ ამას? საფრთხე როგორ არო ძალიან კარგი, საფრთხეს რო აღცნობიერებდით, სწორედ აქედან გამომდინარე ქონდა ძალა ჩვენ ეროვნულ მუზე. ჩვენ საფრთხესთან ქონდა უშუალო მიმართება. აი მე მინდა გითხრათ, რომ იცით, მე არ ვეთანხმები თქვენ აზრს, რომ ის პარადიგმა გადმოვიდა. ეხლა არ არის ეს. აი ეს ჯოხს რო ურტყავს, ის ძალიან დიდი რამე, ტანკს ურტყავს ჯოხს. და აგვისტოს ომის დროს ტანკები რო გამოჩნდნენ რუსის, მთელი ხელისუფლება გამოიქცა. ჯოხს კი არ, იმან ჯოხს რო ურტყავდა და დღესაც ზოგიერთი არ ვინა ჟურნალისტი დავასახელო და ჩვენ საზოგადოებაში იმდენად ყველაზე არ ვიცი, დეგრადირება მოხდა ცნობიერების, აუ რა ვაშკაცური ნაბიჯი გადადგა, თქვათ იქ ვლადიმერ პუტინს რო ესე აგინებ. რუსთავი ორის იმიდა, სადაც იქ ზიხარ შენ კარგ ოფისში და გადაცემაში და იქიდან რომ აგი, მაგრამ აი ტანკი რო გამოჩნდება, ხო? აი მაშინ რო დადგები და თუნდაც ჯოხს დაარტყავ და არ გაიქცევი, აი ეს უკვე სხვა მოვლენაა. გამიგეთ? ჩვენ ეხლა ამ ხრივ სწორედ ხდება დეგრადირება ცნობიერების, რომ ვაშკაცობად და ესე რომ ვთქვათ, იმპერიის წინააღმდეგ და რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლათ ითვლება, რომ უბრალოდ უნდა იყვირო, ილაპარაკო რაღაც პარლამენტის დარბაზიდან თუ შენი პარტიის ოფისიდან რაღაცები ილანძღო, რომელიც აფერ სახიფათო შენთვის არ არის. აფერი არ არის. სახიფათო იქ ჩვენ დროს მართლა იყო. ჩვენ უშუალოდ საქმე ქონდა იმპერიის სტრუქტურებთან, რომელიც გვიჭერდნენ, მდევნიდნენ, გვარბევდნენ და ბოლოს ტანკები გამოიყვანეს და იმის პირისპირ დავდეგით. ანუ ჩვენ ჰაერზე კი არ ვლაპარაკობდით. ზოგიერთივით, რომელიც ჰაერზე ილანძღებია და მეორე წავლენ ესე სახში კარგად დაიძინებენ ჩვენივრად, ხო? ან კიდევ თუ ტანკი დაინახეს, როგორც ბევრი აგვისტოს ომზე ჩემოდანი ჩაალაგეს და გარბოდნენ, ხო? ჩვენ საქმე ქონდა ძალასთან, რომელიც ვიცოდით, რომ გაგვსრისავდა რა. მე ახლა არ მინდა, ახლა ჩემ მარა 9 აპრილს მე პრაქტიკულად მომკლეს, ხო? გვამებში ვიყავი. იქა ეს გადაღებულია ყველაფერი და მკვდრებიდან ამკრიფეს გვამებიდან, ხო? ანუ მე ეს ცნობიერება მქონდა, მოდიოდნენ პირდაპირ ტანკებით, ნიჩბებით იმით და შევასკდი პირდაპირ მათ. უკან ეს იყო, ახლა თქვათ, ბევრი ლიდერი, მაგრამ ეს ნორმალურია, ხალხი უკანიხებდა და ზოგი გადარჩა, ზოგი შეასკდა. ამიტომ იმ პერიოდის ცნობიერების და განწყობის დისპოზიციის შედარება დღევანდელთან ნამდვილად არ შეიძლება. აი მე მინდა ამას ხაზი, ის რომ ტანკს ჯოხს ურტყავს, ეს არის უდიდესი სიმბოლური დატვირთვის მქონე, ასე რომ ვთქვათ, აქტი, რომელიც მართლა აღაფრთოვანებდა და ასე რომ ვთქვათ, ადამიანებს შთაგონებას აძლევდა. და ეხლა ვიღაცა რო დღეს უბრალოდ გამოდის და თავისი ოფისიდან ვთქვათ კრემს და იმას გალანძღავს და რაც მეც იყვირებს, თვლის რომ მეტი დივიდენდები ჩაეწერება, ამაში არაფერი შთამაგონებელი არ არის დღეს, ხო? არაფერი არ არის. ჩვენ უშუალოდ ვებრძოდით მტერს მაშინ. აი ეს იყო განსხვავება.